მოგესალმებით ყველას, თქვენ უყურებთ Geostalks. ეხლა მე ვიმყოფები თავშესაფარში ნომერ 199, რომელიც აშენდა 1984 წელს და არის დაახლოებით 1500 კაცზე გათვლილი. ესეთი საინტერესო შესასვლელი გვაქვს ჩვენ. სხვათა შორის მშრალია აქაურობა, მაგრამ ეტყობა რომ ადრე იყო დადმორილი. ეს ერთი შესასვლელი, მეორე შესასვლელი, რა თქმა უნდა, არც ერთი ჰერმეტული კარი ჩვენ არ გვაქვს. აი აქედან შემოდიოდა ჰაერი სავენტილაციოსთვის. ესეც მეორე ჰერმეტული უნდა ყოფილიყო. აგერსო ნანგრევები გვაქვს. უბრალოდ ნახეთ რამხელა თავშესაფარია. აი ფანარი ძლივს ბოლოში ანათებს. ნერაკ შუაში რაც ოთახებია, საშხაპე. ძალიან კრიპი საშხაპე არის. კალმარის თამაშები მე მგონი აქ უნდა გადაიღოთ. უკრიცია. რატომღაც უკრაინულად წერია ამ ქაღალდზე თავშესაფარი. საინტერესოა. რაღაც დანადგარების დემონტაჟი აქ აშკარად დაიწყეს. აი აქ სავარაუდოდ იქნებოდა დიზელ გენერატორი, იმიტომ რომ სამანქანოზეთის სუნი ცემს. აქაც რაღაც რკინის დენის გამანაწილებელი არის. ესეთი დიდი სავენტილაციო ესეთი მილები არის, რომლის მეშვეობითაც აქ სუფთა ჰაერი მიეწოდებოდა თავის დროზე. და ესეც ფილტრ სავენტილაციო ოთახი. აი აქ დია ძველი ფილტრები, რომლებიც იცვლებოდა დროთა განმავლობაში და ფილტრავდა ჰაერში რაღაც ქიმიურ და ბიოლოგიურ იარაღის ნაწილაკებს. ესეც ერთ-ერთი სავენტილაციო შახტის ნაწილი. მოკლედ აქ იფილტრებოდა ჰაერი, ერთი, მეორე და მესამე კამერა ჰაერის ფილტრაციის. ფილტრ სავენტილაციო კამერა. და ესეც არის ამ თავშესაფრის ერთ-ერთი შესასვლელი სათადარიგო, რომელიც საფრთხეს მიდის. აქაც რაღაც დანადგარები იყო ამ ოთახში. ესეც სავენტილაციო კამერა. აქაც შუაში რაღაცა სივრცე არის. ამ სივრცის დანიშნულება ჩემთვის ჯერჯერობით უცნობი არის. სავარაუდოდ საშხაპი იქნებოდა, იმიტომ რომ აქ არის ესეთი სარქველები, საიდანაც წყალი უკვე კანალიზაციაში მიედინებოდა. აქ რა ხდება? აქაც დიდად არაფერი არ ხდება. კიდევ რაღაცა ოთახი გაურკვეველი დანიშნულების. ზოგადად დიდ საწარმოებში აი ესეთი დიდი თავშესაფრები იყო და საჭიროების შემთხვევაში ამ მუშებს შეეძლოთ აქ დამალვა. აქაც რაღაც ოთახია. დაუდგენელი პირი 1, დაუდგენელი პირი 2, გაზის ბალონი. მე მგონი ვიღაცა ცხოვრობდა, ვიღაც გუნჯი. ღამურა, დავარქვათ მაგას არსებითად მანანა. აი აქ კიდე რაღაცეები ყრია. ძველი უნიტაზები. ეს ინტერესოა. ამ წარწერებიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ამ თავშესაფრებში ჯერ კიდევ რაღაცა ხდებოდა 2000-იანების დასაწყისშიც.
აი აქ არის სავენტილაციო მილები. გზეროც ყველგან ხამურები არის. როგორც მივხვდი, აქ იყო განლაგებული მოსასვენებელი ადგილი იმათვის, ვინც აქ იმალებოდა, შუაში იყო დიდი უზარმაზარი საშხაპე და ამ თავშესაფრის მეორე მხარესაც ანალოგიურად აქაც რაღაც ცარიელი ოთახები. ესე გადავდიოდით ამ თავშესაფრის მეორე ნაწილში და ესე წრეზე გადიოდი იმისათვის, რომ გადასულიყავი ერთი სივრციდან მეორეში. საკმაოდ კარგად შენახული თავშესაფარი არის, წყალი არ ჩადის, მაგრამ აშკარად დემონტაჟის კვალი ეტყობა აქაურობას. თითქოს და ძალიან დიდი ობიექტი არის, მაგრამ გრძელი ვიდეოს გადაღება არ გამოდის, ვინაიდან თითქოს ცარიელი კედლები მყდება აქ. აი აქაც რაღაცა სკამები. აი აქაც დალეწილი უნიტაზები, სავენტილაციო მილები. სხვათა შორის ყველგან არის ესეთი ნათურები, რომლებიც აშკარად მუშა მდგომარეობაში არის და ერთმა არქანას ახლა აქ შუქი ჩაერთოს. ესეც რაღაც ოთახი, აქაც ავარაუდობთ რამე სავენტილაციო იქნებოდა, იმიტომ რომ ეს ერთი მილი შემოდის აქ, გარეთაც გამოდის მეორე, მესამე ეგერ ჩემ თავზე არის და სავარაუდოდ იქნებოდა სავენტილაციო ოთახი ნომერ 3. ეს კიდე ჩვენი შესასვლელი ერთ-ერთი. სამწუხაროდ დღესდღეობით მთელი სამოქალაქო თავდაცვის ინფრასტრუქტურა ჩვენს დედაქალაქში და არა მარტო ჩვენს დედაქალაქში არის აბსოლუტურად მოშლილი და საჭიროების შემთხვევაში მოსახლეობა მარტო მეტროს იმედად რჩება სამწუხაროდ. ამიტომაც ძალიან კარგი იქნება თუ კი ამ საკითხს მიეხედება, ვინაიდან საკმაოდ ისეთ ადგილას არის ჩვენი ქვეყანა განთავსებული, რომ გარშემო მშვიდობა ცოტა ფუფუნებისაგანია ამ ბოლო პერიოდში. შესაბამისად გვჭირდება ბევრი ახალი თავშესაფარი, რომელიც იქნება მოწესრიგებული და რაც თავარია, ყველა მოქალაქეს ეცოდინება მათი განლაგება და საჭიროების შემთხვევაში შეძლებენ ამ თავშესაფრების გამოყენებას. ხოლო თქვენ თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, ჩემი Facebook-ი, Instagram-ი, დალაიქეთ ეს ვიდეო, დაწერეთ კომენტარი თუ რას ფიქრობთ თავშესაფრების აღდგენის საკითხთან დაკავშირებით და მომავალ შეხვედრამდე.